სახელითა, მამისათა, დაძისათა, დაწმინდისა, სულისათა, ჩვენ თან არს ღმერთ. ჩემო ძვირფასო სულიერო შვილებო, ღმერთმა დაგლოცოთ, გაგახაროთ. როცა ყველაზე ძალიან ცივა და შენ მიდიხარ ტაძარში და არ გეზარება ლოცვა, ეს არის ყველაზე ნაყოფიერი ლოცვა. როცა ყველაზე ძალიან ცხელა, დღეს ყველაზე მაქსიმუმი ტემპერატურაა, როგორც თქვენ, და არ დაიზარებ და მიხვალ ეკლესიაში, იტყვი აღსარებას და ეზიარები და ილოცებ, ყველაზე კარგად ისმის შენი ლოცვა მაშინ. ამას გვასწავლიან წმინდა მამები. როცა აღდგომა და შობა და დღესასწაულებია, მაშინ ჰაერიც კი გაჟღენთილია ჩვენი ლოცვებით. მაგრამ როცა ყველაზე ძალიან გეზარება და გადაწყვეტილება ვერ მიგიღია, ეხლა წავიდე, არ წავიდე, წინა კვირას ხო ვიყავი, რაღაცა უნდა წავიდე მეორედ, ხო ვეზიარე, ხო მარხულობ, ხო არ ვიპარავ, ხო არ მრუშობ, ხო არ ქურდობ. მოგაწავალ, მოდი და პეტრე პავლობას წავალ. არა, აი რომ ადგები და შენ თავს რომ აიყვან ხელში და წამოხვალ ეკლესიაში, დამერწმუნეთ, რომ ღმერთი ყველაზე ახლოს არის თქვენთან მაშინ და გთხოვთ, რომ ეს ყოველთვის გახსოვდეთ. აი როცა მე ვდგევარ ხატებთან, ან საქადაგებლად გამოვდივარ და აი უყურებ ადამიანს, რომელიც ლოცულობს, სამწუხაროდ ხშირად მახსენდება ესაია წინასწარმეტყველის სიტყვები, რომ ეს ხალხი მე ბაგეებით მადიდებს, ხოლო გულით ჩემს არის, შორს არის ძალიან ჩემგან. აი ესე მდგომარეობაში არის ძალიან ბევრი ადამიანი. კარგად დაუკვირდით, რასაც ადამიანი გულში ფიქრობს, იმას ენა გადმოსცემს ბაგეებით. ესეთი ანდაზა არსებობს, რომ ვაი იმ ადამიანს, ვისი გულიც არის ცივი და ენა არის თბილი. გული აქ ცივი, მაგრამ მისი ენა მრავლის მეტყველებს, ვითომ ძალიან უყვარს ღმერთი, ვითომ ძალიან უყვარს მოყვასი, მაგრამ მისი სიტყვები არ ისმის, არც საზოგადოებას ესმის და არც უფალს არ ესმის. ამიტომ როცა თქვენ მოდიხართ და ლოცულობთ, კარგად დაუკვირდით, თქვენი ენა იმას ლაპარაკობს, რაც თქვენში გულში ხდება. რაც თქვენ გულში ხდება ცუდი, ამ დროს ენა არ უნდა დაემორჩილოს გულს, მაგრამ რაც კარგი ხდება, აი ამ შემთხვევაში უნდა დაემორჩილოს. ეს რა ხდება? როცა შურს, როცა გინდა ცუდი თქვა, როცა განეკითხა, როცა არ მოგწონს ადამიანი და მასზე გულში ცუდად ლაპარაკობ, ენა ამ შემთხვევაში უნდა გაითიშოს და არ უნდა გამოიტანოს ის, რაც გულში ხდება. მაგრამ თუ შენი გული თუხთუხებს, სითბოთი არის, სიყვარულით არის სავსე, ენა არ გააჩერო მაშინ და ყოველთვის შენმა ენა მილაპარაკოს ის, რაც კოკასა შიგან არის. იგივე წარმოდინდების, როგორც რუსთაველი ბრძანებს. ეს გახსოვდეთ ყოველთვის, რომ თუ რომელიმე ადამიანის საუბარი არ მოგწონთ, ეს ადამიანია თვითონ ცუდი და იმიტომ რაც შიგნით არის, ის გამოდის გარეთ. და თუ ადამიანი კარგად საუბრობს, მისი ბაგეებიდან სიმშვიდე, სიყვარული და სიკეთე მოდის, ესე იგი მისი გული არის სუფთა და განწმენდილი. ამიტომ თქვენი გულები შეამოწმეთ, განსაკუთრებით როცა არის მარხვა. მარხვა ლოცვის გარეშე არ არსებობს, ლოცვა მარხვის გარეშე არსებობს, მაგრამ მარხვა ლოცვის გარეშე არ არსებობს. დღეს მინდა გესაუბროთ სულიერ მარხვაზე. კონკრეტულად რა არის ზუსტად? დღეს ამოიკითხა მამა ექვთიმე, რომ გერგესეველთა ღადარიანთა ქვეყანას ორი და ერთი და იგივე მხარე და კუთხეა, იესო ქრისტემ როგორ განდევნა ეშმაკები და როგორ ევედრებიან ეშმაკები, რომ ადამიანი და რომ გამოვლენ ღორების კოლჩი რო შევიდნენ. ანუ ეშმაკს არანაირი უფლება არ აქვს თავის ნებით რამე გააკეთოს, თუ ღმერთმა არ მისცა მას უფლება. და აი მინდა რომ შეგახსენოთ დიალოგი, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი დიალოგი, რომელიც ნათლისღების შემდეგ გაიმართა უდაბნოში ღმერთსა და ეშმაკს შორის. ეშმაკი იმდენად თავხედია, რომ ღმერთს ეპაექრება, ღმერთს უდებს წინ საცდურს. ღმერთმა იცის, ვინ არის ეშმაკი, მაგრამ ბოლომდე ეშმაკმა არ იცის, ვინ არის განკაცებული ღმერთი. ამიტომ თავხედია, ბრიყვია და უდაბნოში გაყავს. სულმაო გაიყვანა წერია, აქ ლაპარაკია სულიწმინდაზე, ღმერთმა დაუშვა ჩვენს გამო, რომ ჩვენ მივიღოთ გამოცდილება, რას საცდურს გვიდებს ეშმაკი განსაკუთრებით მარხვაში. და თქვენ მინდა პასუხები მოისმინოთ იესო ქრისტეს. იცით ეს პასუხები, მაგრამ მინდა კიდევ შეგახსენოთ. პირველი, რასაც თქვენ მარხვაში ყოველთვის ითხოვთ და თქვენი სხეული ითხოვთ, რომ რა ვჭამო, რა ვჭამო. აი მშია, სულ ქშია, ხო ამ სიცხეში, სიცივეში ქშია და ვეძებთ რაღაც ნუგბარს
რომ დავნაყდეთ, იმიტომ რომ ხორცი და დისნაწარმი არიჭმება და მარხვაში სულ ვარ დამშეულები. პირველი, რაც ყველას გვაწუხებს და რაც ეშმაკმა შესთავაზა ქრისტეს, ეუბნება, რომ ქვები გადააქციეკურებათ. აი ეს არის პირველი თხოვნა თქვენ, რომ ეკლესიაში მოდიხართ, რომ ხელფასი არ მაქვს, არ მყოფნის, მომიმატე, ყური მინდა, ყური მინდა და სანახაობა მინდა. იმდენად გაუფასურდა დღეს ყური და სანახაობა, შეიძლება ახლა კაცებს გაგეცინოთ, რომ შეიძლება რუსეთის ნაკრები გახდეს მსოფლიო ჩემპიონი ფეხბურთში. იმდენად გაუფასურებულია ეს ყველაფერი და შეიძლება ფინალშიც გავიდეს, თუ ჩემპიონი არ გახდეს. იმიტომ იმდენად გაყიდულია, იმდენად სანახაობათ არის შექმნილი, რომ რუსები არ დაუთმობენ არავის, ყველაფერს გააკეთებენ ამას. აი ეს რატო გეუბნებით, რომ იმდენად დაგვცინიან, იმდენად სასაცილოა ეს ყველაფერი, მაგრამ ჩვენ ამას უყურებთ. ერთი, კარგად დააკვირდით, რა სჭამთ, არ გაინტერესებთ. კარგად რომ გამოვიკვლიოთ ჩვენ რას ავჭამთ და ცოცხლები როგორ ავართ, ძალიან მიკვირს. ამიტომ ეკლესია გეუბნება იესო ქრისტეს ბაგეებით და ეს წერია მეორე ჯულში. არა პურითა ერთითა ცხონდების კაცი, არამედ ღვთისპირიდან გამომავალი ყოველი სიტყვით. ღმერთი გეუბნება, რომ ვიცი, რომ პური არსობისა გინდა შე. ადამიანმა რომ იარსებოს ფიზიკურად, პური არსობისა ჭირდება. ჩვეულებრივი პური და წყალი ეყოფა. არ ჭირდება ბევრი ნუგბარი. მაგრამ თუ კი სხეულს არ შეუძლია არსებობა პურის გარეშე, ასევე სულს არ შეუძლია არსებობა ლოცვის. ყოველი ღვთისპირიდან გამომავალი სიტყვა არის ჩვენი ლოცვა. ჩვენ რო სახარებას ვკითხულობთ, ჩვენ როცა ვამბობთ უფალო იესო შემიწყალე მე ცოდვილი, როცა ვამბობთ რომ მიწყალე მე უფალო შემიწყალე, მთელი კაცობრიობა იყოფა ორ კატეგორიად. ესენი არიან ფარისევლები და ესენი არიან მეზვერენი. ანუ ადამიანები, რომლებიც ამბობენ რომ მართლები ვართ, ქართველები ვართ, ებრაელები ვართ, მართლმადიდებლები ვართ, იუდეველები ვართ, კარგები ვართ, სხვასაო ჯობი ვართ, და მეორენი, მეზვერენი, რომლებიც ამბობენ კი ვარ ქართველი, კი ვარ ებრაელი, კი ვარ ეს, კი ვარ ის, მაგრამ ცოდვილი ვარ, შემიწყალე ღმერთო. აი ეს მარხვა შეიძლება ბოლო იყოს ჩემთვის, დღევანდელი მიღებული ზიარება შეიძლება ბოლო იყოს ჩემთვის და მოდი ღირსეულად მაზიარე, მომეცი განწმენდილი გონება, მომეცი კარგი აღსარების თქმის საშუალება, მომეცი სიკეთის კეთების უნარი. სულიერი ადამიანი, ვინც ლოცულობს, ვინც იცის პური არსობის არ არის და ვინც ცოცხლობს ყოველი სიტყვით, რომელიც ღვთისპირიდან გამოდის, ესეთი ადამიანი აუცილებლად გააკეთებს სიკეთეს. ეხლა მინდა შეკითხვა დაგისვათ, რომ თქვენ ამ მარხვაში რა სიკეთე გააკეთეთ, რა მოწყალება გაეცით, ვის რითი დაეხმარეთ, ვის რა გაუკეთეთ. კი მესმის, რომ შუქნი სანთარო გაჩერდით და ბავშვებით სიგნები რომ მოგცვიდნენ, მათხოვრები და ხურდაფული რომ ისიც გაბრაზებით გადაუყარ, ეგ სიკეთე გონია თქვენ? კი, ამასაც შეიწირავს ღმერთი, მაგრამ სიკეთე იცით რა არის? არავის რო არ ეთყვი და რო იცი რომ ძალიან რო ჭირდება ამ ადამიანს სერიოზული თანხა და ეთყვი რომ აი კი არ ჩუქნი, გასესხებ და ოცაკ ექნება მომეცი. ებრაული ანდაზა არსებობს იმდენი ასესხეო, რომ დაბრუნებას რო აღარ დაელოდებიო, რო იცი რომ აღარ დაგიბრუნებს და იმდეს რომ ისე. მაგრამ ებრაულ ანდაზაზე მეტია ქრისტიანული მოწყალება, რომ უხვად გაეცით, ნუ დაგეზარება ღმერთს უყვას გაშლილი ხელი და თან გეუბნება რომ შენ ვიღაცას კი არ ეხმარები, მე მეხმარები. აი წარმოვიდგენთ ახლა იესო ქრისტე პატრიარქი რომ მოვიდეს და გითხრას რომ 100 ლარი მაჩუქებს შვილო, 100 კი 1000 მისცემ, ხო? თუ გააქ რა თქმა უნდა. მაგრამ გეხვეწებით, აი გემუდარებით რომ გაეცით მოწყალება და ისიც გახსოვდეს რომ მოწყალება გაიოფლოს შენ ხელში, სანამ არ გაიგებ ვის აძლევ და რატო აძლევ, რომ იმან არ დაღუპოს ის ადამიანი შემდგომში. ერთმა წმინდა მამამ სთხოვა ღმერთს რომ მაჩვენეო როგორიაო სამოთხე და როგორია ჯოჯოხეთიო. აჩვენა ჯერ ჯოჯოხეთი. ძალიან ლამაზად დიდი სუფრა არის გაშლილი, ნაცნობი ადამიანები არიან შეკრებილები, ვისაც ის იცნობდა თავის ცხოვრების მანძილზე, ნუგბარი ყველანაირი კერძი იყო იმ სუფრაზე, მაგრამ იქ ვინც იჯდა ძალიან გრძელი კოვზები ეჭირათ ხელში და ვერაფერს ვერ ჭამდნენ. ინდა გრძელი იყო ეს კოვზი, რომ ვერ იღებდნენ და ვერ ჭამდნენ ვერაფერს. აი წარმოიდგინე ჯოჯოხეთი რა არის, რომ გინდა რაღაც, მაგრამ ვერაფერს ვერ ისრულებ. ვერცხლის მოყარე ხარ, ქურდი ხარ, ყაჩაღი ხარ, მეძავი ხარ. ეს სურვილები არის დარჩენილი შენში, რომ ჯოჯოხეთში ამას ვერ იკმაყოფილებ, იმიტომ რომ სხეული აღარა გაქვს. ჯოჯოხეთი ეგ არის, სურვილები გააქვს, მაგრამ იმას ვერ ისრულებ. ღორმუცელი ადამიანი დიდი კოვზით არის და ვერ ჭამს ვერაფერს. ეხლა იგივე სუფრა ანახა სამოთხეში, კოვზები არ არის იქ და ყველა მხიარულობს და ერთმანეთს აჭმევენ საჭმელს.
და სთხოვა ამ წმინდა მამამ, რომელიც ამიხსენიო, უფალო აქ რა ხდებაო და ის ხდებაო, რომ ისინი რომ ნახე, იყო ხალხი, რომელიცო მთელი ცხოვრება მარტო თავისთვის ჭამდნენო, სხვას არ ჭამდნენ, არაჭნევდნენ არასოდესო და იქ მშიურები არიან და აიქო ვინც იყვნენო, მთელი ცხოვრებაო სხვას აჭმევდნენო და 6-ში ახლა იქ ის სხვები აჭმევენო მას. ანუ ისწავლეს სხვების დაპურებაო. 6 ჯოჯოხეთი ეგარე ჩემო ძვირფასე, როცა შენ გასცემ, როცა მოწყალე ხარ, კეთილი ხარ, როცა პატიოსანი ხარ, როცა ნანობ შენ ცოდვებს, მარხვას ინახავ, ისი არა როგორც ჩვენ. დღეს ყველა მარხვაზია, ყველა ლოცულობს, ყველა ვითომ სიკეთეს აკეთებს, მაგრამ არანაირი წინსვლა არ არის ჩვენ ცხოვრებაში. არანაირი სულიერება არ არის და ძალიან ძიმე მდგომარეობა ჩვენ ცხოვრებაში. აი ამიტომ კიდევ ერთხელ გამიჩნდა სურვილი, რომ თქვენ შეგახსნათ, რომ მე მესმის, რომ ძალიან ცხელა, მესმის, რომ მსოფლიო ჩემპიონატია, მესმის, რომ გაგრილება გინდა და კიდევ იმ ხალხს მინდა მივმართო, ვინც გასულები არიან და ჩანაწერს მოისმენენ და თქვენ ვინც ხვალ გადიხართ და უკვე ჩემოდანს ალაგებთ, აი როცა ხვართ მთაში, ბარში, ზღვაზე, ტყეში და ასე შემდეგ, რომ ამოალაგებ მანქანას, რომ უკვე დალაგდებით კოტეჯში თუ კერძო სახლში, რომ გაიკითხავთ სად არის კარგი დისკოტეკა, სად არის კარგი სალონი, სად არის კარგი კაფე, სად არის კარგი, ასე ვთქვათ, რა ვიცი, ასე და ისე, რათა თქვენ უნდა გაერთოთ, ხო? ისიც გაიკითხეთ, რომ სად არის ეკლესია აქ, რომ აი მე უნდა ხვალეთ კვირას წავიდე წირვაზე. სულიერ დასვენება არ არსებობს, შემოძვირფასებო, ხორცი რო დაისვენებს, სულმა მაინც უნდა გააგრძელოს, იმიტომ რომ სულს ხორცი არ აქვს და სული არ იღლება, სულს ჭირდება უფალთან ურთიერთობა. რო ჩახვალთ იმ რაიონში, აუცილებლად მიაშურეთ ეკლესიას, მოიკითხეთ ის მამაო ჩვენგან, არიყალას მამებისგან და აუცილებლად ერთხელ მაინც ეზიარეთ, როცა იქნებით და დასასვენებლად. ამას თქვენ არ აკეთებთ, იმიტომ გეუბნებით. მე ჩამოდიხართ სექტემბერში, ოქტომბერში, გარუჯულები, აფოფუნებულები კარგად, თავდაღუნული მოდიხარ და მე აი მამაო ეხლა როგორ გითხრა, აღსარება, რა უნდა მითხრა, კარგად ვიცი ყველაფერი. ასე ჭირო ამ ყველაფრის თქმა. მაგრამ სანამ რამე შეგეთხვევა და სანამ რამე განსაცდელი შეგხვდება, გთხოვთ ჩემო ძვირფასებო, როცა კურთხევა აიღეთ თქვენი მოძღვრისგან, ტელეფონი, SMS-ი მაინც მიწერე და უთხარით, რომ გავდივარ ქალაქიდან, დამლოცე მამაო. და რო ჩამოხვალ, მოწერე ან მოდი და მშვიდობიანად ჩამოვედი. ეს ყველაფერი არის ის, რომ შენ მადლობელი ხარ იმისო, დღეს აი ამ გაჭირებულ პერიოდში საშუალება გაქვს, რომ გახვიდე ქალაქიდან და ოჯახი დაასვენო. ოღონდ არ გინდათ ახლა ფეისბუქზე ატვირთვა, როგორ დადიხართ პლავკებით და როგორ ერთობით, შორტებით და ასე შემდეგ. თქვენ გეცინებათ, მაგრამ ძალიან ბევრი მრევლი გავიცანი ამ მდგომარეობაში. ზოგი ვარჯიშობს, ზოგი ვაპატეთ ნიფხავი დარბის და ასე შემდეგ. რაში გჭირდებათ, რასაც ჭირუა და ვიღაცა ვინც ახლა იწვება თბილისში და ვერ გადის, იმას ხეთქავ გულზე. აი ვიცი რა კარგია, რა სიგრილი აქ, 27 გრადუსია, თქვენთან რამდენია? ეს საწყალი კიდე მერე იბოღმება უფრო უარესად. რა დალაგა, არ გინდათ რა? თუ გიყვართ, წაიყვანეთ ერთი ადამიანი, გააყოლეთ, ისე დაასვენეთ, ეს მოწყალება იქნება, ხო? მე მგონი კარგი იქნება, იმ ნაირნაირი ფოტოების დადება არ არის აუცილებელი. თქვენ გეცინდებათ, მაგრამ ეს ასეა ჩემო კარგებო. რა არის სულიერი მარხვა და ეს ჩვენი ერთთვიანი მარხვა, რომ დიეტა არ იყოს, რამოდენიმე რჩევა ამოვწერე სულიერი მამების, მოკლედ მოგახსენებთ, რომ არ გადაგღალოთ. აი მარხვაში მაგალითად აუკრძალე შენ გონებას ამაო ფიქრი. ახლა პირდაპირ არ დავწერე ოცნება რა, იმიტომ რომ იტყვია, რომ აი ნაცმოძრაობის ხარეზია და ღმერთმა დამიფაროს, ან ნაცი ვიყო, ან ქოცი ვიყო, მართმადებელი ღვდელი ვარ. ამაო ფიქრი, ამაო ოცნება, ეს არის პირდაპირ. აი პირველ რიგში მარხვაში გეუბნება, რომ აუკრძალე შენ თავს ოცნებები. გასათხოვარი ხარ, მუფიქროფ ახლა, რომ აი შემოდგომაზე გავთხოვდები აუცილებლად და თეთრი რაშით ვიღაცა მოფრინდება და ასეთ რაღაცა. ნუ იოცნებებ, ითხოვე და მოგეცემათ, ილოცეთ, დააკაპუნეთ და გაგეღებათ. ოცნებებში კვდება ძალიან ბევრი ადამიანი და ფაქტი სახეზია, რომ გარკვეულმა ადამიანებმა შეაფასეს ჩვენი სულიერი და ხორციელი მდგომარეობა, ჩაიცვეს ლურჯი მაისურები და დააწერეს 41 ქართული ოცნება. ისე აუსრულდა ჩვენ მტერს ის, რა ჩვენ აგვისურდა, რა ჩვენ ვიოცნებეთ, ხო? ამიტომ გეუბნება ღმერთი, რომ ნუ იოცნებეთ, ითხოვე, ილოცე, იმარხულე და როცა მარხულობ, შენს გონებას აუკრძალე ამაო ფიქრები.
თორე ისე დაბერდები ოცნებებში, რომ ვერც კი გაიგებ. მეორე, მეხსიერებას აუკრძალე ბოროტი ხსოვნა. მე ადრეს გითხარით და ვიმეორებ, რომ ენა პატიობს, გონება პატიობს, მაგრამ გული არ პატიობს. შემინდე, შეგინდოს, მე ვაპატიე და არა. და გული ბოღმით არის სავსე ამ დროს. მარხვაში, განსაკუთრებით სანაპეტრე პავლობის მარხვა დასრულდება, გულები განიწმინდეთ. მეუღლეების მიმართ, მშობლების მიმართ, ნათესავების მიმართ, მეგობრების მიმართ, სხვა ეროვნების მიმართ და სხვა სარწმუნოების ადამიანების მიმართ. თორე შენ ტაძარი სულიწმინდისა კი აღარ იქნები, ტაძარი ეშმაკისა იქნები მაშინ. თეთრად შეფეთქილი საფლავი იქნები მაშინ. მესამე, ნება ბოროტი სურვილებისა და მოქმედებისაგან. ანუ შენი თავისუფალი ნება დაიცავი ბოროტი სურვილებისაგან და ბოროტი მოქმედებებისაგან. ეს რა არის? ეხლა შეიძლება ვიღაცას გაუკვიდეს, მე ხო არა ვარ ბოროტი, მაგრამ როგორ არა ვარ? აი ერთმა მითხრა გუშინ ძალიან კარგი აღსარება, გამჟღავნდა რომ ჩემი თანამშრომელი მურუშობსო და გამიხარდაო. იმდენად მოწესრიგებული ჩანსო გარედანო, მაგრამ აღმოჩნდა რომ თუნდაც მეძავიაო. აი ეს ხალხი, ვინც გარეგნულად ძალიან მოწესრიგებულია, იცავს თვითონ თითო იოტას და სხვა სკვაზე არიგებს, თვითონ არის ზუსტად ბოროტი და თვითონ არის მემურუშე და ძალიან ცუდი ადამიანი. აი ამ დროს თავისუფალი ნება თქვენი მარხვაში აი ამ ბოროტის სურვილებისაგან და ბოროტი ქმედებებისაგან და რომ გაიგებ, რომ ვიღაცა მურუშობს, ნუ გაგიხარდება. შენ ბოროტი ხარ, ის მურუშია, მაგრამ შენ ბოროტი ხარ. ცა განუ გაიგებ, რომ რაღაცა სხვა ცუდი ხდება, აუცილებლად ჩაიხედა შენს გონებაში და შეხედე, რომ ეს შენ ძალიან ცუდად იმოქმედებს შენს ხოვრებაში. მეოთხე, არიდე შენი თვალი ბოროტ სახილველს. ახლა ფეხბურთზე არა მაქვს ლაპარაკი, კიდევ გეუბნებით. ისეთი ფანატიკოსი ღვდელი არა ვარ, ვიღაცას უთხრა, რომ თუ ფეხბურთს უყურებ, არ გაზიარებ ხოლმე. მაგრამ კიდევ ვიმეორებ, ხო ხედავთ როგორ დაგვცინიან? ეს სახილველი, ეს ინტერნეტში იქნება, ტელევიზორში იქნება, ტოკ-შოუო იქნება, თუ რაც იქნება, იმდენად მარტივია, იმდენად ერთ უჯრედიან არსებებზე არის გათვლილი. იმდენად ყველაფერი შეკვეთით, მე ფეხბურთი ვიცი, დინამო თბილისი და ერევნის არატირო თამაშობდა. დინამო თბილისი და კარცაისი, აი ეს იყო ფეხბურთი. კონტრატორ მაშინ არ იყო. ეროვნული ზეიმი იყო, შემოძვირფასებო ეს. ქართული ფეხბურთი წინავდა. ქართული ფეხბურთი არსებობს, როგორც ბრაზილიური ფეხბურთი არსებობს, ესპანური ფეხბურთი არსებობს, რუსული ფეხბურთი არ არსებობს. დამშვიდით, არ არსებობს რუსული ფეხბურთი. რუსული ჰოკეი არსებობს, კი ბატონო, რუსები კი არ მძურს, მაგრამ უბრალოდ რას გეუბნებით, რომ ყველაფერი გაუფასურებულია, ყველაფერი თავდაყირაა დაყენებული და იმდენად დაგვცინიან უკვე, რომ აი არაფათ არ უღირთ იმათ ჩვენი ეს სანახაობა და ყველაფერი. საპატრიარქომ პირდაპირ გითხრათ, რომ ნუ უყურებთ გარკვეულ არხებს და მართალიც არის. იმიტომ რომ იქიდან მოდის ყოველგვარი ბოროტება, ყოველგვარი შური, ცინიზმი, დაცინვა, ღვთისმშობლის იესო ქრისტესი და ასე შემდეგ. ამიტომ გეუბნებით, რომ მოერიდეთ ასეთ რაღაცებს. სპეციალურად ფეისბუქი გავხსენი. მე გავხსენი ფეისბუქი, ხო ხასილო დავცინოდი და მას გავაფიქდები იმ ღდლებს, ვინც ფეისბუქზე იყო. და ყოველ დილით 9:00 საათი შევდივარ, როგორც საკენკი დაუყარო ფრინველებს, ვდებს საეკლესიო სწავლებებს, ხატებს, ლექსებს, რაღაცებს და გამოვდივარ, რომ ვინც იქ არის იმათვის ვდებ ამ ყველაფერს. ცუდი რა არის ამაში? კარგი. ეს არის ჩემთვის მემატიანე, ჩემი დღიური. აი წინა კვირა სად ვიყავი, რა გავაკეთე, რომ გადავხედავ მერე თელი თვის პროგრამას და მიხარია, რომ აი აქ ვიყავი, სკოლა ვაკურთხე, ბაღი ვაკურთხე და თქვენ შეგიათ ეს ყველაფერი ნახოთ. მაგრამ იქ რო ნახოთ ვიღაცები რას დებენ, გული გაგისკდება და სულად გახდებით. იგივე სასულიერო პირი შეიძლება იყოს, რაღაც საშინელებებს დებე. ამიტომ მე გავხსენი, იმიტომ და ბევრმა გონიერმა ღდელმა სოციალურ ქსელში გვერდი, რომ ის სანახაობა და ის ყველაფერი იქცეს შემეცნებითად. და მე მიხარია, რომ იმდენი ადამიანი მეგობრდა, რომ უკვე ვეღარ იტევს შემი გვერდი და კიდე გავხსენი სხვა გვერდი გიორგი თევდორაშვილი, რომ ადამიანებს მივაწყვინო ღვთის სიტყვა, რომ ჩვენ ყველგან უნდა შევიდეთ, შემოძვირფასებო, რადიოში, ტელევიზიაში, სოციალურ ქსელში, პრესაში, ქუჩებში. მოსაყდრე შიო მიტროპოლიტმა გვაკურთხა და ძალიან სწორია, რომ ეკლესია უნდა გავიდეს ქუჩაში, ყველა ოჯახში უნდა შევიდეთ. ჩვენ დავცინით იეჰოვას
არა მაპაკი დიოღოვას მოწმეები ჩვენ ავართ ისინი რასელისტები არიან იეღოვა ჭეშმარიტი ღმერთის სახელია ძველებრაულად ჩვენ ვართ მისი მოწმეები მისი მსახურები ისინი არიან ვიღაც აფერისტი რასელის იმდევრები მთელი დღე შავი ჩანთები გადაკიდებული აქვს და დადიან რომ ვიღაცა მოხუცებულს გაჭირვებულს უციგნურს რაღაცა სისულელე უთხრან და მიიყვანონ თავიანთ დამღუპველ ორგანიზაციაში და ჩვენ კიდე ხანდახან გვეზარება ჩვენ ვქადაგებთ სუფრაზე განსხვავებული ხელში ისტორიაზე როგორი მაგრები ვიყავით როგორი მაგარი იყო გიორგი სააკაძე დავით აღმაშენებელი და ეხლა რა ვართ არაფერებიც აღარა ვართ ფაქტიურად და ასე შემდეგ ანუ რა მინდა რომ მარხვაში განსაკუთრებით მოარიდეთ თვალი აი ამ სანახაობებს და თუ მაინც და მაინც გინდა შედი სოციალურ ქსელში და რელიგიური გვერდები დაიმეგობრეთ და იქ ნახავთ ძალიან საინტერესო სწავლებებს და ბოლოს მოაცილე შენი ენა ჭორს ქალბატონებო და ყოველგვარ ამაო ბოროტ და უშვერ სიტყვებს აი მამაკაცებო ახლა ვიცი რომ ძალიან ცუდად ჩასმულები დადია რუსი ტურისტები კიდე გადავაკიდე ამ რუსებს მაგრამ ფაქტი სახეზეა ხო აი ვაკეთებ შედარებას ირანელები რუსები და ქართველები ირანელები ქალები დადიან შეფუთულები კომპოსტოებივით რუსი ქალები გაშეშლებულები დადიან და მადლობა ღმერთ ჩვენი ქალები არც თვათ შემოსილებია და არც თვათ გამოსილები არ არის რაღაცა კიდე მადლობა ღმერთს მე ნორმალურ ქალებზე მაქვს ლაპარაკი რა თქმა უნდა მადლობა ღმერთს რომ აი რომ შემოგხედავთ გესიამონებათ რომ თვათ ჩადრებით არ დადიხარ და არც თვათ გაშიშლები არ დადიხარ ეს არის ნორმალური ცხოვრების წესი ჩემო კარგებო რაი ამ სიცხეში რომ მამაკაცებს უნდა აპრკოლებთ და ნორმალურად ჩაიჭვით იგივე კაცებსაც ველაპარაკები არ არის საჭირო წილვაზე და ქუჩაში მაიკიანი ბრეტელებიანი მაიკით სიარული და რა ვიცი უხერხულად სიარული ეს არ არის კარგი და მე უკვირთხო მე რომ უნდათ რომ რატო დადიხარ და მე რა მოხდა ცხელა როგორ არ მოხდა აბა შეხედე იმ ყმაწვილს ადღეშია როგორ გიყურებს სოდო არ არის არ შეიძლება ჩემო კარგებო თქვენი ჩაცმულობით არ უნდა დააბკოლოთ არავინ არ უნდა ჩავარდეს ვიღაცა ვნებაში არ უნდა გამოაჩინო შენი სიშიშვლე არ არის კარგი ერთ რამეს გეტყვით აი გამახსენდა ახლა რატო იფარებთ თავზე ქალბატონებო იცით? შეიძლება რომ ქალიშვილმა თავზე არ დაიფაროს. ეს სიტყვები რომ მამაკაცი ქალემა დაიფარონ თავზე, პავლე მოციქულმა დაწერა თესალონიკელთა მიმართ ეპისტოლეში. სალონიკი ეს იყო დიდი საპორტო ქალაქი და საპორტო ქალაქები როგორც არის ფოთი და ბათუმი ხშირად იყო სავსე მეზავი ქალებით, რომ ეცუნებინათ მეზღვაურები და მოკლედ გარკვეულ ადამიანები და შიშველი თავები დადიოდნენ მეზავი ქალები პორტში და ყველა ხვდებოდა რომ ეს იყო მეზავი და პავლე მოციქული ეუბნება მრევლს რომ რომ შემოდიხართ ეკლესიაში ტაძარში მორჩილების ნიშნად რომ თქვენი თავი არის ქმარი და ვიღაცას რომ მეზავი არ ეგონო თავზე დაიფარე რომ მიახვედრო ვიღაცას რომ შენ ხავ ქმარი შენ არა ხარ მეზავი შენ ღვთის მორჩილებაში ხარ შენი ქმრის თავი არის იესო ქრისტე და იესო ქრისტეს თავი არის ღმერთი მამა ღმერთი და შენი თავი არის შენი ქმარი და ქარს რო თავზე აფარია ეს ნიშნავს იმას რომ მას ყავ პატრონი და ცუდად არ უნდა შეხედო და არ უნდა გაიარშიყო და ეკლესიაში რო შედიოდნენ უკვე ნიშნავდა ეს იყო განსხვავება მეძავი თავზე არ დაიფარებდა და მეძავი და პატიოსანი მორწმუნე ქალი განსხვავდებოდა თავს აფრით ეხლა დასკვნა თქვენ გამოიტანეთ და ჩვენი წინაპრები ბებიები ქუჩაშიც დადიოდნენ თავსაფრები. ციცხვილი იყო თავმოხდილი ქალის სიარული, ასე იყო ჩემო ძვირფასებო. იმიტომ რომ იცოდნენ რომ თავსაფრო ქალი არ მინდა კიდე გავიმეორო, იყო სუბუქი ყოფა ქცევის. ეხლა თქვენ არ გეწყვეთ, თქვენ კი არ ახართ ასეთები, მაგრამ ასე იყო და ასე უნდა იყოს დღესაც. ქალს უნდა ეტყობოდეს რომ ორწმუნია, აი ის მუსლიმანი თავზე კი არ იფარებს მარტო. თელი სახი აქვს დაფარული. კი არ ვიძახი რომ ეს კარგია, მაგრამ რაღაცა ჭეშმარიტება არის ამაში და მართმადიდებელი რუსი კიდე ნიფხავი უჩანს ისე დადის და რო კითხონ პრავასლავნია და სოფლიოს გადაარჩენა ესეთი ადამიანი. სირცხვილია ჩემო ძმა, მე მსხვენია ხოლმე რომ უყურებ იმ მუსლიმან ქალბატონს და უყურებ მართმადიდებელ რუს და თქვენ გენაცვალეთ, რომ თქვენ არც ერთი არ ახართ, თქვენ ხართ ნორმალური და კარგი ქართველი მანდილოსნები და მე მიამაყები და მიხარია. ასე უნდა ვიყოთ ბოლომდე. ჩვენ დაგვცინებენ, გვეტყვია რომ რომელი საუკუნია კარგი რა, არა. დღეს ფოფოდიებიც კი თავსაფრების გარეშე დადიან, თანამედროვე ფოფოდიებზე მაქვს ლაპარაკი. ადე ასე არ უნდა იყოს. აი ეს არის ჩემო ძვირფასებო მართლმადებლობა, ეს არის მარხვა, ეს არის ლოცვა, რომ ჩვენ ეს ყველაფერი დავიცვათ,
გვახსოვდეს, ვინავართ, რას წარმოადგენთ და რაც მეტი მართლმადიდებელი ადამიანი იქნება საქართველოში, მეტი მარხველი, მეტი თავდაბურული, მეტი შემოსილი, მეტი მლოცველი, მეტი სულიერების მქონე, ყველაფერი კარგად იქნება. გვეყოლება ნორმალური მთავრობაც, ნორმალური მომავალიც გვექნება, ნორმალური სამსახურებიც გვექნება და იმ მორევიდან გამოვართ, რომელ მორევშიც შეგვიყვანეს ჩვენ და უნებურად და ამ მორევს, როგორც ზუსტად გამსახურდი ამბობდა, მკვდარი თევზები მიყვებიან. ჩვენ არ უნდა გავყვეთ მკვდარი თევზებივით, ჩვენ ცოცხალი თევზებია და ორაგულებივით ჩანჩქერს უნდა აუყვეთ მაღლა სასუფევლისკენ. მერთმა დალოცულები და დახარებულები გამყოფო ჩვენთან არს მეფე.